პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახა კუკავამ კახეთში მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინა. პარტიას კახეთის რვავე საარჩევნო ოლქში ჰყავს კანდიდატი. თელავი გიორგი, მოსიაშვილი, საგარეჯო, ზაზა, ცხვარიაშვილი, ახმეტა, ქარუმ, ონიკაური, ლაგოდეხი, ვასილ, ჭიჭინაძე, გურჯანი, დავით, ჩიტაშვილი, სიღნაღი, ემზარ, ბეჟაშვილი. დედოფლის წყარო თამელა გურაშვილი, ყვარელი, ვიქტორ ლერდაშვილი კახა კუკავამ მოსახლეობა საარჩევნო პროგრამა გააცნო. კახეთი ჩვენთვის არის სტრატეგიული რეგიონი, აქვს დიდი მხარდაჭერა გამომდინარე იმ ინიციატივიდან, რომელიც თავისუფალ საქართველოს ეკუთვნის და რომელიც რუსეთის ბაზარზე ქართული პროდუქციის ექსპორტს გულისხმობს. ამიტომ ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ კახელები მხარს დაუჭერენ თავისუფალ საქართველოს ნომერ პირველს, როგორც პროპორციული სიით, ასევე ჩვენს მიერ წარდგენილ მაჟორიტარ კანდიდატებს. იმავდროულად ჩვენ კიდე ერთხელ მიმართავთ ყველა იმ ოპოზიციურ ძალას, რომელიც თავისთავად მიიჩნევს რეალურ ოპოზიციად და რომელიც იბრძვის გამარჯვებისთვის და არა მეორე და მესამე ადგილებისათვის, რომ შევთანხმდეთ მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე.